რუსთავში ლითონ კონსტრუქციების მწარმოებელი კომპანია შეპესე კონსტრაქშენ სერვისი წარმოება საქართველოს. საწარმოში 200-მდე ადგილობრივი დასაქმდება. საწარმოში დღეს რუსთავის მერი ირაკლი ტავაღუანი იმყოფებოდა. ქალაქის პირველი პირი ხელმძღვანელობას შეხვდა და წარმოების პროცესს გაეცნო. როგორც ქალაქის მერმა ჟურნალისტებს განუცხადა, კონსტრაქშენ სერვისში ადგილობრივების გარკვეული რაოდენობა უკვე დასაქმებულია. ამ ეტაპზე კი ახალი კადრების მოძიება მიმდინარეობს. ირაკლი ტავაღუამ კომპანიის მრავალ პროფილურობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ საწარმოში დასაქმებული ადამიანების მაღალი კვალიფიკაციიდან გამომდინარე, პროდუქციის წარმოება მაღალ დონეზე მიმდინარეობს. როგორც საწარმოს ხელმძღვანელობა აღნიშნავს, ახალი საწარმო საშენება კომპანიის წარმადობას ლითონის კონსტრუქციების მიმართულებით სამჯერ გაზრდის, რაც ახალი სამუშაო ადგილების გაჩენის შესაძლებლობას ქმნის. კომპანია შეპესე კონსტრაქშენ სერვისი ლითონის სამშენებლო კონსტრუქციების და კინაბეტონის კოჭების წარმოების გარდა არაგაბარიტული ტვირთის ტრანსპორტირებასაც ეწევა. ქარხანა პირველი პროდუქცია 2014 წელს გამოუშვა. საწარმოს ინვესტირება პროგრამის აწარმოება საქართველოში თანადაფინანსებით მოხდა. კომპანიის პროდუქციის რეალიზება ხდება ქვეყნის მასშტაბით. ქარხანა ამ ეტაპზე წელიწადში 6000 ტონა პროდუქციას აწარმოებს. დამატებითი შესასრულებელი სამუშაოებიდან გამომდინარე და მოცულობებიდან, რაც ქართულმა ბაზარმა მოითხოვა, ფაქტიურად მოახდინა, ისე ვთქვათ, ინვესტირება იმ კუთხით, რომ მომხდარიყო ახალი ტერიტორიის გამოყოფა სახელმწიფოს მიერ და ამ ტერიტორიაზე დამატებითი საწარმო ფართის აშენებისა. დაახლოებით ინვესტიციის რაოდენობა იქნება 10 მილიონამდე. ამ ეტაპისთვის უკვე მიმდინარეობს დამატებითი დასასაქმებელი პირების მოძიება, რომელიც დაახლოებით 200 ადამიანამდეა. თვითონ პროცესის თქვენ ნახეთ, რომ პირველადი შემოტანილი მასალის თავიდან ბოლომდე დამუშავება ხდება და მრავალპროფილურია ლითონ კონსტრუქციების კუთხიდან ნებისმიერი სახის სამუშაოს ასრულებს არსებული დანადგარები. თანამშრომელთა რაოდენობა გაგრძელდება 200 ადამიანით, ხოლო ეს არ არის ჩვეულებრივად რიგითი დასაქმებული, რიგითი მუშა, ეს არის კვალიფიციური თანამშრომლები, რომელსაც ჭირდებათ გარკვეული ტრეინინგები და სერტიფიცირება ევროკოდების მიხედვით. ადგილობრივ კადრებზე აკეთებთ აქცენტს? რა თქმა უნდა, ადგილობრივ კადრებზე, ვინაიდან ტერიტორიული ადგილმდებარეობა გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ადვილი მიღწევადი იყოს თანამშრომელი საწარმოში.